საღამომშვიდობ ისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს შემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაბეტიანი გაგაცნობთ. საზოგადოებრივი აზრის კვლევის დარღვევით გაშუქებისთვის 11 მაუწყებელი და 5 საინფორმაციო სააგენტო კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ გამოქვეყნებულ 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდის მედია მონიტორინგის მეხუთე შუალედურ ანგარიში მოხდა. აღნიშნული საქმეების ნაწილი სასამართლომ უკვე განიხილა. მონიტორინგის პერიოდში ასევე გამოვლინდა ისეთი ფაქტები, როდესაც საერთო მაუწყებლები მაყურებელს ახალ ამბებსა და საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემებს არ აწვდიდნენ, რაც მათ მაუწყებლობის ფორმატიდან გამომდინარე ევალებოდათ. დარღვევებს შორის მოხდა პოლიტიკური რეკლამებიც. წინასაარჩევნო მედია მონიტორინგი 23 ოქტომბრიდან 8 ნოემბრის პერიოდს მოიცავს. რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს კანონის სრულად დაცვის თვალსაზრისით, როგორც მაუწყებლებს და წამყვან მაუწყებლებსაც და მათ შორის რეგიონულ მაუწყებლებსაც, ასევე საინფორმაციო სააგენტოებსაც, რამდენიმე გაზეთს სარეკლამო და სააგიტაციო პუბლიკაციების გამოქვეყნების თვალსაზრისით დაუფიქსირდა დარღვევები. რამდენიმე შემთხვევა იყო რეკლამის წესის დარღვევა თან დაკავშირებული, რაც ეხება სურდო თარგმანით ტექნიკურ ნაწილს, ასევე ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის სარეკლამო რგოლზე, რომელიც იყო დისკრიმინაციული და თურქოფობიას აღვივებდა. ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზისა და სასმელი წყლის მიწოდების აღდგენის განსაზღვრული ვადები, გეგმიური და არაგეგმიური წყვეტების შესახებ მოსახლეობის ინფორმირების წესები და კომპანიების მიერ ცხელხაზზე პასუხის გაცემის დრო. სემეგმა ამ სექტორებში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ახალი რეგულაციები ამოქმედა. მომსახურების კომერციული ხარისხის წესებით გათვალისწინებული სტანდარტების შეუსრულებლობის შემთხვევაში კომპანიამ მომხმარებელს კომპენსაცია 10 დღის ვადაში სააბონენტო ბარათზე უნდა დაურიცხოს. მოქალაქის შემთხვევაში კომპენსაციის თანხა 5 ლარს შეადგენს, ხოლო საწარმოების და იურიდიული პირების შემთხვევაში 10 ლარს. ჩვენ კომპანიას ვაიძულებთ, რომ რაც შეიძლება მოტივირებული იყოს ფინანსურად. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მან ვერ შეასრულა ეს სტანდარტი, ამ შემთხვევაში ის დაჯარიმდება თავისი შემოსავლის 0.01%-ით და შესაბამისად ამ რაოდენობით მას ახალი სატარიფო განაცხადის წარმოდგენისას დააკლდება ტარიფში შემოსავალი. წახალისებაც არის აბსოლუტურად საპირისპირო, ანუ პირიქით დაემატება თანხა იმ შემთხვევაში, თუ ის საუკეთესოდ შეასრულებს ამ მომსახურებას. დღეიდან ტელეკომპანია ბორჯომი ახალ რუბრიკას იწყებს. სერვისი და მომხმარებელი, ასე ქვია რუბრიკას, რომელიც ყოველ პარასკევს გავა ეთერში. სიუჟეტები სერვისებზე, მომხმარებელთა უფლებებსა და მის დაცვაზე იქნება ორიენტირებული. რუბრიკა პროექტის ფარგლებში მზადდება, რომლის სახელწოდებაა „იცოდე და დაიცავი შენი უფლებები“. პროექტს ახორციელებს სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი, რომლის მხარდამჭერი ევროკომისიის დაფინანსებით არის საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი. დღევანდელ სიუჟეტში გაზის გამათბობის პრობლემსა და მის უსაფრთხოდ გამოყენებაზე ვისაუბრებთ. რას ფიქრობენ ადგილობრივები და როგორია სპეციალისტების რჩევები? ნახეთ რუბრიკაში სერვისი და მომხმარებელი. ზამთრის სეზონის მოახლოებასთან ერთად გაზის გამათბობლების თემა აქტუალური ხდება. მოსახლეობის ნაწილი ზამთარში საშეშე მერქანს, ნაწილი კი ბუნებრივ აირს იყენებს. რა უნდა გაითვალისწინონ გაზის გამათბობლების მომხმარებლებმა, რომ ზამთარი უსაფრთხოდ გაატარონ? ამ კითხვით სოკარ ჯორჯია გაზის ბორჯომის ოფისს მიუმართეთ. პირველი ჩართვა როცა იქნება მობინადრეს, მან უნდა ფანჯრები გააღოს, გაანიავოს თავისი ფართი. იმ შემთხვევაში თუ გაზის სუნი ან ნამწვის სუნი შეიგრძნობა, მობინადრებს შეუძლია შეატყობინოს სოკარის ხელხას 16-114-ზე, რის შემდგომ მივა ჩვენი საავარიო სამსახური. საავარიო სამსახურის თანამშრომლების დანიშნულება ადგილზე შეუმოწმონ დანადგარი, თუ ექვემდებარება იმ წუთში შეკეთებას შეაკეთებენ თუ არა და უკეტავენ გაზის დანადგარს და გადასცემენ ექსპლუატაციის სამსახურს.
Sokar Georgias Borjomis ofisi gamatpoblebis shemotsbebis motkhovnit mosakhleobidan zarebi qoveldreurat shedis. Jgupi adgilze gadis, gamozakheba da shemotsmeba upasua. Chven davinteresdit ramdenad momzadebulebi khvdebian adgilobrivebis zamtri sezons da itsaven tu ara usaptkhoebis normebs. Teli zapkhuli gatishuli iqo da zamtris ar shegvimotsin se chavtla utsin shemotsu ratkma unda gasubtavdes tsitso ghumili da titon milebi ramodenime tvis gamortis shemde mad klapnis sistema sheileba gaichetos amortis dros sruliat ar daketos da am shemtkhovashi gazva gazhvenos pito as sachiro ratkma unda es usaptkhobis miznit autsilebelia rom shemotsdes es qolafiri ki zapkhulis gamobebashi iqo mosuli Бригада, я мгони ორი мамაკაცი იყო და შეამოწმის გამოკითხეს პრობლემა ხო არ იყო რამე. Რო არ გააეპაროს, რო არ გაშონოს რა თქმა უნდა და ხელოსანმა უნდა დაამონტაჟოს. თქვენ შეამოწმეთ? კი, კი, ხელოსანმა დამემონტაჟა ყველაფერი. Და შეამოწმეთ, ეს თუნდა შემოწმდეს და მომოწმებინებთ ხოლმე. აბა გაზი რო გამოგვიდეს, სუნიმას არ აკწესიერ და ის და უცბად გაიგუდები ადამიანი და ყველაფერი უნდა შემოწმდეს ყოველთვის, დადგან თუ არა ეგრევე. რაც შეეხება გაზის წყლის გამათბობლებს, სპეციალისტების რჩევით მისი დამონტაჟება აბაზანაში აკრძალულია. ისეთ ადგილზე უნდა დამონტაჟდეს, რომელიც ნიავდება. მოქალაქეებს ურჩევ ლიცენზირებულ მაღაზიებში მოახდინონ გაზის დანადგარების შეძენა გარანტიით. ორკამერიანი გაზის დანადგარები, რომელიც ჟანგბადს იწოვს გარედან და ნამცაც გარეთ უშვებს. ანალოგიურია წყალგამაცხელებელ აპარატებზეც. მართალია ძვირია ეს წყალგამაცხელებელი აპარატები ორკამერიანი, მაგრამ ყველანაირად დაზღვეულია მობინადრენ. ნუგზარ ბაკურაძე მოსახლეობას მოუწოდებს, გაზის ხელსაწყოების დამონტაჟება თვითნებურად არ მოახდინონ და სპეციალისტს მიმართონ. Ბორჯომის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის 9 თვის შესრულების ანგარიში მდგომარეობა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში და მოქალაქეების განცხადებების სოციალური დახმარებების მიზნით. Ამ საკითხებზე იმსჯელეს დღეს დეპუტატებმა ბორჯომის საკრებულოში. დღეს საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებს ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო სამსახურმა ბიუჯეტის 9 თვის შესრულების მაჩვენებლები გააცნო. დაგეგმილი შემოსავლები 9 თვის მანძილზე 12 მილიონ 617 ათას ლარს შეადგენდა. შესრულება კი 13 მილიონ 491 ათასი ლარით მოხდა. დაგეგმილი პარამეტრები შეესაბამება შესრულებას, ამდენად ამოცემულებას ჩვენ მაყოფილები ვართ ბიუჯეტის შესრულების პროცესში. დეპუტატებმა დღეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაციაც მოისმინეს. Როგორც გაერთიანების წარმომადგენელმა სხდომაზე განაცხადა, მიმდინარე წლის განმავლობაში საბავშვო ბაღებში განახლდა ინფრასტრუქტურა, ინვენტარი, მოხდა ჯგუფების და საშტატო ერთეულების დამატება, ასევე ხელფასების ზრდა. გაიზარდა კვების ხარჯიც და ამ დროისთვის ერთ ბავშვზე ბაღში დღეში ლარი და 50 თეთრი იხარჯება. მთლიანი ბიუჯეტი 946.400 ლარი წლის ბოლომდე მთლიანად უნდა აითვისოს. აქედან უდიდესი ნაწილი მოდის კვებაზე. როგორც შტატებს ხელფასებზია განაწილები, ასევე კვებას ეთმობა მეტი ფინანსური ხარჯი, რა თქმა უნდა. საბავშვო ბაღებში კვება არის საუკეთესო, ასე ვიტყვი ნამდვილად და ეს ვერავინ ვერ შემოგვედავება ნამდვილად ამაზე. ხორცის პროდუქტები, თევზი, რძის პროდუქტები, ყველაფერი უმაღლესი ხარისხი შემოგვაქვს. სურსათის უნებლობის მიერ შენიშვნის მოცემის შემდეგ ჩვენ ცხოველურ ცხიმებთან მიახლოვებული პროდუქტები შევცვალეთ პირდაპირ ცხოველური წარმოშობის ცხიმებით, რაც არის ძალიან ძვირიანი და არის ყველაზე საუკეთესო, რაც კი შემოდის ჩვენს ქვეყანაში. დღესვე მოხდა სოციალურად დაუცველი მოქალაქეების განცხადებების განხილვა. სულ საკრებულომ 150-მდე განცხადება განიხილა და დააკმაყოფილა. აქედან ჩვენ თითქმის ყველა დავაკმაყოფილეთ, ან ნაწილობრივ დავაკმაყოფილეთ და საერთოდ ანხამ შეადგინა 51.000 ლარზე ოდნავ მეტი. დღეიდან ბორჯომის ქუჩებში წიგნის აღება და წაკითხვა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ქალაქში წიგნის სახლები განთავსდა. ქუჩის ბიბლიოთეკა სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრისა და ბორჯომელი მოხალისეების მიერ საქართველოს მოხალისის პროგრამის ფარგლებში მოეწყო. პროექტს საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო ორგანიზაცია Helping Hand-თან ერთად ახორციელებს.
Kushin Borjomshi Kuchis Bibliotheque Ebigantausta. Signisakle Bikalakis Mashtabits Hodaswalokatsipsh Kadanatilta. Bibliotheque Bitsarge Blobane Bismir Suvosheudzlia. Kuchis biblioteka bizarse boba chwani kalakis twist mnishnelovania, atkade ben adkilo privebi. Առաջ պահուլեբրեմի իդեյա ադա, մի խարի արոմ ասետի իդեյա ծարմոյիշվա զոգադած չու ընթան բորջոմշի, իմ է չեմի ծիգնեբի մովիտ անետա, այուցիլեղոտ վիսարգեբլեմ սխա ծիգնեբիթաց ակտի ուրի կիտխոլի Սամեբելի արոցա զրուննավ թասեմ կիտխոլիս գաղաքտի ուրեբազը, այս բավշեպիստույս իկնեմա ձալիան, արգի դա առամարդով բավշեպիստույս։ Ձալիան միստա Սամեբելի այս իդիա, մեպելա ձալիան գամե խարդան, դու պիքրովա Kuchis biblioteka bitsarge blobis esebi martivia. Tsignis tsageba tsakitkhva da misi ukan dabruneba nebismier msurvas sheudzlia. Aseve shegidzliat bibliotekashi datovot is tsignebi romolta tsakitkhvis sikharulis tkuens tanakalakels gindat gauziarot. Մե մողուծոտեք ուելատան չեմս տանակալակելիս, բորջոմ ես շայերտոս ամակցի աշի միվիտանոտ չյենիսացուրվալի ծիգնեմի գավուզիարոտ սխաստա, գավուխատոտ չյենիսազուգադով ուպրոմետատ ինպորմիրեպուլի, նա կիտքի դա գանութարեպուլի, Աբորի գաղտեմա դամ թլիանատ կողնիս մաշտավիտ գանտավուստեմա ասետի ծիգնիս սախլեբի։ Այս շտատ պատովնեմ։ Կուչիս բիբլիոտեկը բիս իդիա խորձիլ դեպասամցխը ճավախետից մեդիա ծենտրիսը դա բորջոմելի մոխալիսը է պիսմիր, պրոգրամիս պարգլեպշի սակարտոլոս մոխալիսը, ռոմլսած սպորտիսը դա ախալգազրդոբի սակմետա սամինիստրո օրգանիսացիա Helping Hand տաներտադա խորձիելեպս։ Ախլայթերշի ամինդիս պրոգնոզիս դրուակայի գետրոգորի ամինդի գոելիս խալդամոմդովնո Հուալ, 22 օկտոմբերս բորջոմշի ումետեսետ գրուբլիանի ամինդի ամոսալոտնելի, մինիմալուրի տեմպերատուրը շվիդի, մակսիմալուրեքի ծամետի գրադուսի դապեքսիրտեպա։ Դիլիդան զեիքնեպա, ածսահածը աթի գրադուսի սիտպո դապեքսիրտեպ Սոալ է բատի ամինդեպի ամոնդևնո դղեևշի, ու մետ էսատ մզե իկնեպա 23 օկտոմբերս սիտպոտ 15 գրադուսի ամոսալոտնելի, խրուբլիան ու բամոյի մատեպս 28 օկտոմբերս տեմպերատուրը 15 գրադուսի դապիքսիրտեպա, 9 գրադուսամ դետայի գլեպս տեմպերատուրը 28 օկտոմբերս, 26 օկտոմբերս ծույմա նավարա ուդևի տեմպերատուրը գուլավ 9 գրադուսի շենարչունդեպա, նալեքի շամցիրտեպա 27 օկտոմբերս տեմպերատուրը 12 գրադուսամ դեմոյի մատեպս. Ասետի իղո 21 օկտոմբրիս դղիս քրոնիկա, ախալի ամբեպիս նախոշագիցլիատ տելեկոմբանի է բորջոմիս ուբեպ գործադա վեիսբուկիս գործե։ Կմատլովտ ուրադղեպիստույս մե էրտիկուրիտ կեմ շիտովեպիտ նախոմդիս։